ჩვენაცვის სამინისტროს დაფინანსება 446 მილიონი ლარით იზრდება. ფინანსთა მინისტრის ლაშა ხუთიშვილის განცხადებით, თანხები მთლიანად COVID პაციენტების მკურნალობაზე მიიმართება. შეგახსენებთ, 2021 წლის ბიუჯეტში ცვლილებები შედის 1.1 მილიარდი ლარით იზრდება მიმდინარე წლის ბიუჯეტის ხარჯები და ის 19.5 მილიარდი ლარი იქნება. ეს არის უშუალოდ კურნალობის ხარჯი, ეს არის თქვათ საწოლების ხარჯი, რომელსაც ქირაობს სახელმწიფო საავადმყოფოებიდან და ასევე ეს არის ექიმების თქვათ დამატებითი ანაზღაურების ხარჯი, რომელსაც გადაიხდის სახელმწიფო. ამ მიმართულებით, ანუ აღნიშნული თანხები, რაც არის ეს თქვათ, რაც იყო აქამდე მიმართული ბიუჯეტში, ის თანხები საკმარისი იყო 6 თვის განმავლობაში, ხოლო წლის ბოლომდე დამატებით 456 მილიონი ლარი არის საჭირო. კორექტირებული ბიუჯეტით, რომლის განხილვები პარლამენტში სავარაუდოდ მიმდინარე კვირიდან დაიწყება, 55 მილიონი ლარით იზრდება ეკონომიკის სამინისტროს დაფინანსება. როგორც ნათია თურნავამ განმარტა, აღნიშნული თანხა სამინისტროს იმ ახალი პროგრამების განხორციელებისთვის ეძლევა, რომელიც აწარმოა საქართველოში პროგრამების ფარგლებში პრემიერმა პარლამენტში დაანონსა. ეს არის შესაძლებლობა, რომ ჩვენ წელს სულ მალე დავიწყოთ ისეთი პროგრამები, როგორიც არის ექსპორტის წახალისება, როგორიც არის იმპორტის ჩამოშვებაზე ორიენტირებული ადგილობრივი წარმოების წახალისება, ასევე ახალი ინსტრუმენტი, გრანტ ელემენტი შემოდის სამშობლოვანი პროგრამა, რაზეც ასევე ისაუბრა პრემიერ-მინისტრი თავის მოხსენებაში საქართველოს პარლამენტში. ეს არის იპოთეკური სესხების თანადაფინანსება იმ ოჯახებისთვის, სადაც ახალშობილი ოჯახის წევრი ეყოლებათ. 2021 წლის ბიუჯეტში დაგეგმილი ცვლილებები ასევე ითვალისწინებს 177 მილიონი ლარით გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროს ბიუჯეტის გაზრდას. როგორც საქმის კურს ლევან დავითაშვილმა განუცხადა, აღნიშნულ თანხაში შედის რთველი 2021 სუბსიდირების ხარჯები, რაც იმას ნიშნავს, რომ რთველ წელსაც დაასუბსიდირებენ. ხოლო დანარჩენი თანხები უკვე არსებული პროგრამების მასშტაბის ზრდას მოხმარდება. ასევე ამ 177 მილიონ ლარში დაახლოებით 50 მილიონი ლარი გათვალისწინებულია მექანიზაციის პროგრამისთვის, რომელიც 10 წლის განმავლობაში საქართველოს სასოფლო სამეურნეო ტექნიკის აღჭურვას ითვალისწინებს. რესურსების მობილიზების საჭიროება ნამდვილად იყო. ჩვენ დავინახეთ, რომ მიმდინარე წელს პროექტებში, როგორიც არის დანერგემომავალი და პროექტებში, როგორიც არის გადამამუშავებელი და შემნახველი მეურნეობების თანადაფინანსება, იმდენად არის გაზრდილი მოთხოვნა, რომ დაკონტრაქტდა უფრო მეტი სამაცივრე მეურნეობა მაგალითად, ვიდრე მთელი პროექტის წინა პერიოდში, ანუ მხოლოდ 21 წელს. შესაბამისად ასევე, ანუ მრავალწლიანი ბაღების გაშენების კომპონენტში უფრო მეტი ბაღის გაშენება ხდება მიმდინარე წელს, ვიდრე რომელიმე წელს ერთად წინა წლებში. ასევე ჩვენ განვაცხადეთ 10-წლიანი გეგმის პრეზენტაციისას, რომ ვიწყებთ უკვე დამატებითი ფინანსების მობილიზებას სასოფლო სამეურნეო ტექნიკის თანადაფინანსების კუთხით. მთავრობა პანდემიით დაზარალებული ბიზნესისთვის საგადასახადო შეღავათებს აღარ გააგრძელებს. ფინანსთა მინისტრის განმარტებით, საგადასახადო შეღავათების დაწესებასთან დაკავშირებით ახალი შეღავათები ბიუჯეტში წარმოდგენილი არაა. ლაშა ხუთიშვილი ამბობს, რომ ბიუჯეტი იმ აღდგენის მხარდაჭერის პროგრამებს მოიცავს, რომლებმაც ხელი უნდა შეუწყოს აღდგენის პროცესს. ამ ეტაპზე გადაწყვეტილება არის მიღებული, რომ ეკონომიკის სტიმულირება განხორციელდეს კონკრეტული პროექტებიდან გამომდინარე. იქნება ეს ინფრასტრუქტურის, სოფლის მეურნეობის თუ ეკონომიკის მწარმოებელ სექტორში ახალი დაფინანსების გამოყოფა, ფინანსებზე წვდომის გაუმჯობესებისთვის, განაცხადა ლაშა ხუთიშვილმა. შეგახსენებთ, მთავრობამ დღეს 2021 წლის ბიუჯეტის კორექტირების პროექტი წარადგინა განახლებული პროექტით. წელს საქართველოს ეკონომიკა აქამდე პროგნოზირებულზე მაღალი ტემპით 7.7% უნდა გაიზარდოს. ამის გამო 720 მილიონი ლარით იზრდება ბიუჯეტის საგადასახადო შემოსავლების გეგმა. ინდივიდუალური საცხოვრებელი სახლებისთვის მშენებლობის ნებართვის მფლობელებს აღარ მოეთხოვებათ საეტაპო ოქმების წარდგენა. ამას ახალი ინიციატივა ითვალისწინებს, რომელიც პარლამენტის წევრებმა, მათ შორის ბექა დავითულიანმა, ირაკლი ზარქუამ, სოზარ სუბარმა და მაია ბითაძემ წარადგინეს. კანონპროექტი დარგობრივი ეკონომიკის და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტმა პირველი მოსმენით განიხილა. ბექა დავითულიანის განმარტებით, თუ დღემდე კერძო სახლის მშენებელი პირი ვალდებული იყო მშენებლობის პროცესში, რამდენჯერმე წარადგინა საეტაპო ოქმები, მის მიერ დაგეგმილი გრაფიკის შესრულებასთან დაკავშირებით
მოგვიერებით, კანო პროექტით ის ამვალდებულებისგან თავისუფლდება და დარჩება მხოლოდ საბოლოო შემაჯამებელი ოქმი, რომლითაც მშენებელი ექსპლუატაციაში მიღების ოქმით მიმართავს ზედამხედველ ორგანოს. ადამიანი, რომელიც მაგალითად რააჭეს ან რომელიმე მაღალ მთიან სოფელში აშენებდა კერძო სახლს, მას გააჩნდა ვალდებულება, დაექირავებინა ექსპერტი და მინიმუმ 5 ეტაპად გაეყო თავისი მშენებლობა და 5-ვე ეტაპზე ცალ-ცალკე ექირავა ექსპერტები და წარედგინა შესაბამის ზედამხედველ ორგანოში ოქმები. ეს იყო რეალურად შეუსრულებელი და არარეალური მოთხოვნა და ამ არარეალური მოთხოვნის მოხსნას ვცდილობთ. 2021 წელს ბინების გაყიდვები კრიზისამდელ პერიოდს 6%-ით გადააჭარბებს. ამის შესახებ TBC კაპიტალის მიმოხილვაში აღნიშნული. მათივე ცნობით აღნიშნული დასკვნის გაკეთების საშუალებას თბილისში გაყიდვების დინამიკის აღდგენა და იჯარის შემოსავლიანობის გაუმჯობესება იძლევა. ამასთან ანგარიშის თანახმად თბილისში 2021 წლის პირველ ნახევარში ბინებზე მოთხოვნა პრეკრიზისულ დონეს გაუტოლდა. თბილისში ძველ ბინებთან შედარებით ახალ ბინებზე მოთხოვნა მდგრადია. იპოთეკების სუბსიდირების პროგრამის დასრულების მიუხედავად 2021 წელს 2019 წელთან შედარებით ტრანზაქციების რაოდენობა 2%-ით არის გაზრდილი. შედარებით ნელი ტემპით უმჯობესდება ძველი ბინების რეალიზაცია, აღნიშნულია კვლევაში. ვაქცინაციაზე რეგისტრაცია მოახერხეთ თუ ვერ? ვერა, მეორეს ველოდები, ახ არ არის. ორი დღე ვიყავი ჩასაფრებული და ვერ მოახერხეთ. ვაქცინაციაზე დარეგისტრება მოახერხეთ? ა, მოახერხე, კი. გაგიჭირდა თუ არა? არა, აი ხო და ამ პირაში ნამდვილად არ გაგიჭირდა. არ იყო იდეა ეს თბილისში კარგად ადგილები რა. სინოფარმი მინდა და ვერ ჩავაწერე. ვაქცინაციაზე რეგისტრაცია მოახერხეთ თუ ვერა? კი, მოახერხე. ვერ მოახერხე, ყოველ დღე შევდივარ და ხან რას მიწევს და ხან რას წუხელით შევედი, გვიან შევდივარ, რომ ეგეთ რაღაცა, ხან რას მიწევს, ახლა არ არის ვეგიტაციაო და ველოდები, ყოველ დღე მინდა რომ ჩავიწერო. ფაქტია, ზოგს გაუმართლა, ზოგსაც კი არა. ეს კი მაშინ, როცა მთავრობის მტკიცებით ქვეყანაში 5 ივლისიდან მასობრივი ვაქცინაცია დაიწყო. მილიონი დოზა ჩინური ვაქცინა გასული კვირის მიწურულს კი მივიღეთ, თუმცა შაბათკვირას კუთვნილ დოზებზე დარეგისტრირება მოქალაქეებმა მაინც ვერ მოახერხეს. ვაქცინაციაზე რეგისტრაციის პორტალის შეფერხებით მუშაობა მარტივად, ამჯერად კიბერშეტევით აიხსნა. ჯანდაცვის სამინისტროს პორტალზე განხორციელებული კიბერშეტევის შემდეგ, როგორც მოგახსენებათ, გუშინ რეგისტრაციის შესაძლებლობა შეწყდა ვაქცინაციის პროგრამაზე რიგის დაჯავშნის მიზნით. 24 საათიან რეჟიმში მუშაობს ტექნიკური ჯგუფი, გარკვეული ხარვეზები გამოსწორდა, თუმცა ბოლომდე ჯერჯერობით ყველა ხარვეზის გამოსწორება ვერ მოხერხდა. ვაქცინაციის რეგისტრაციის პორტალის გათიშვა პირველი შემთხვევა არ იყო. თავის მართლება ჯანდაცვის სამინისტროს აქამდეც მოუწია, თუმცა კონკრეტული მიზეზის მოძიება მხოლოდ გუშინ მოხერხდა. ჯანდაცვის სპეციალისტები ამემართულებით არსებულ ხარვეზებს არა ორგანიზებულობას აბრალებენ. მათი თქმით, მას შემდეგ, რაც ქვეყანამ პანდემიურ რეალობაში დაიწყო ცხოვრება, მთავრობამ პროცესების ორგანიზება ვერ შეძლო. მათ შორის ვაქცინების დროული შემოტანა, საინფორმაციო კამპანიის წარმოება და ბოლოს ვაქცინების ადმინისტრირება, რამაც ვაქცინებზე ხელმისაწვდომობა შეაფერხა. თვეების მანძილზე ვერ მოგვარდა ის, რომ ორგანიზებულად ჩაიაროს ამ ყველაფერმა და ტექნიკური პრობლემები არ ქონდეს. ანუ ეს მიუთითებს იმაზე, რომ სახელმწიფოს და პასუხისმგებელ ორგანოებს ეს პასუხისმგებლობა, რომელიც მათ აკისრიათ, საერთოდ არ აქვს გასიგრძეგანებული. დღემდე ვხედავთ არაორგანიზებულობას. დღემდე ვხედავთ გადაუჭრელ საკითხებს, თანაც ისეთ ელემენტარულ საკითხებს, რომელზეც ლაპარაკი 21 საუკუნეში არ უნდა ქონდეს არც ერთ ქვეყანას და არც ჩვენ მათ შორის, მიუხედავად ჩვენი ეკონომიკური მდგომარეობისა. შესაბამისად, წლის ბოლომდე 60%-ის ვაქცინაციის საკითხი, რა თქმა უნდა, ძალიან დიდი კითხვის ნიშნის ქვეშ. და მაინც სად არის პრობლემა და რა ვერ გათვალა ჯანდაცვის სამინისტრო? ბიდიოს კიბერ და ინფორმაციული უსაფრთხოების განყოფილების ხელმძღვანელი ამბობს, რომ მსგავსი ტიპის ვებგვერდების მომზადებისას წინასწარი ტესტირება აუცილებელი. იმასთან დაკავშირებით გაუძლებს თუ არა ვებგვერდი იმ დატვირთვას, რაც შეიძლება მომხმარებლების მხრიდან წამოვიდეს. ანზორ მეხრიშვილის განმარტებით, მას რჩება შთაბეჭდილება, რომ სამინისტრო მსგავსი დეტალები წინასწარ უბრალოდ ვერ გაითვალისწინა და საბოლოოდ პრობლემის წინაშე აღმოჩნდა, რამაც საბოლოო ჯამში ვაქცინაციის პროცესი შეაფერხა. მე მრჩება შთაბეჭდილება, რომ შესაძლოა ეს იყოს არაორგანიზებულობის ბრალი. პირადად მე როგორ გავაკეთებდი ამ, მე რო ვიყო მასზე პასუხისმგებელი, მაგალითად სანამ მას გავუშვებდი საჯარო ხელმისაწვდომ სივრცეში, ასე ვთქვათ, პირველ რიგში გადავამოწმებდი, რომ სწორად არის კოდინგი, დაწერილი აღნიშნული ვებგვერდი, რომ ნამდვილად არ არის შეიძლება ტექნიკური ხარვეზები და პროგრამული უზუსტობები. ამას გარდა ჩაუტარებდი ვებგვერდს
შესაბამის ტესტირებას იმისათვის, რომ დავწმუნდე, რომ აღნიშნულ მიმართვიანობას აიტანს ეს ვებგვერდი და არ შეექმნება გარკვეული პრობლემა და მხოლოდ ამის შემდეგ გავუშვებდი, ასე ვთქვათ, საჯარო სივრცეში და ვეტყოდი საზოგადოებას, რომ აღნიშნული ვებგვერდი არის ამ მიზნით განთავსებული და შეგიძლიათ გამოიყენოთ. რჩება შთაბეჭდილება, რომ მსგავსი ტესტირება შესაძლოა არ არის განხორციელებული და უბრალოდ ფაქტის წინაშე მოხდა დადგომა, როდესაც რეალურად ხარვეზი შეექმნა აღნიშნულ ვებგვერდს. ჯანდაცვის მინისტრის მოადგილე თამარ გაბუნია დღეს სრული პასუხისგებლობით აცხადებს, რომ ვაქცინაციის სარეგისტრაციო პორტალზე ყველანაირი ხარვეზი აღმოფხვრილია. შესაბამისად, მისი თქმით, მასშტაბური ვაქცინაცია უკვე დაიწყო. მისი ინფორმაციით, დღევანდელი მდგომარეობით ქვეყანაში 150 დაწესებულება და 300 ბრიგადაა ჩართული. ელექტრონული პორტალი, რომელზედაც ბოლო ორი დღის განმავლობაში შეფერხებები იყო კიბერშეტევის გამო სრულად გამართულია და ამ ეტაპზე მოქალაქეს თავისუფლად შეუძლია დარეგისტრირდეს. დილის მდგომარეობით 20,000-ზე მეტი ჯავშანი განხორციელდა უკვე სინოფარმის ვაქცინაზე. ამის პარალელურად ჯანდაცვის ექსპერტები ამბობენ, რომ ვაქცინაციის პროცესის შეფერხება, რაც საქართველოს რეალობისთვის არ ახალია, საბოლოო ჯამში მთავრობის გაცხადებულ მიზნობრივ მაჩვენებელს იმის შესახებ, რომ წლის ბოლომდე ზრდასრული მოსახლეობის 60% აცრილი უნდა იყოს, ეჭქვეშ აყენებს. ფინანსთა მინისტრის ლაშა ხუციშვილის ინფორმაციით, კორონავირუსის საწინააღმდეგო ვაქცინით ორჯერადად აცრის ღირებულება ამცრელი ბრიგადებისთვის 8 ლარამდე იზრდება. ზოგადად ერთი აცრისთვის სახელმწიფო იხდის 2 ლარს, თუმცა ეს არ ეხება COVID-19 საწინააღმდეგო ვაქცინაციას. COVID-თან მიმართებით თუ სწორად მახსოვს, ანაზღაურება არის 8 ლარი. შესაბამისად, ამ ნაწილში ყველანაირი სტიმული არის ფინანსურად განხორციელებული იმისთვის, რომ ვაქცინაციის პროცესი განხორციელდეს და ყველანაირი მოტივაცია ჰქონდეთ მათ შორის ვაქცინაციის დაწესებულებებს, რომ პროცესი შეუფერხებლად წარიმართოს, განაცხადა ლაშა ხუციშვილმა. დარგობრივი ეკონომიკისა და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტმა ეროვნული ბანკის საბჭოს წევრობის კანდიდატებს მხარი დაუჭირა. საუბარია სამ კანდიდატზე. ესენი არიან ეკონომიკის მინისტრის მოადგილე ეკა მიქაბაძე, ფინანსთა მინისტრის მოადგილე ნიკო გაგუა და გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანიის ყოფილი დირექტორი ეკა გალდავა. სების საბჭოს წევრობის კანდიდატებს დეპუტატების კითხვებზეც მოუწიათ პასუხის გაცემა, თუმცა აქტიურები ისევ ოპოზიციონერი პარლამენტარები იყვნენ. ეროვნული ბანკის ვალდებულება უზრუნველყოს ფასების სტაბილურობა. ჩვენ ხედავთ, რომ ეროვნული ბანკი თავის ვალდებულებას ვერ ასრულებს. თქვენ ზიხართ ეროვნული ბანკში, აი წამოიდგინეთ და რაღაც უნდა თქვათ. და სიტუაცია ისეთი გვაქვს, რომ ინფლაცია გვაქვს 9-19%. კატასტროფა გვაქვს ნამდვილში. რაღაც წესიერ ეროვნული ბანკის მმართველი გადადგებოდა უბრალოდ ამ სიტუაციაში. და აი ამ სიტუაციაში ხართ თქვენ და მე მაინტერესებს აი კონკრეტული რა სიტყვებით. როგორც მოგეხსენება, ცოტა ხნის წინ ჩატარდა მონეტარული პოლიტიკის კომიტეტის სხდომა, რომელმაც მიიღო საპროცესო განაკვეთის უცვლელ დატოების შესახებ გადაწყვეტილება. მე პირდაპირ ვიტყვირო, სრულად ვეთანხმები. მსოფლიოში პრაქტიკულად ყველა ქვეყანა აფიქსირებს ბოლო 20 წლის, ბოლო 40 წლის რეკორდული ინფლაციის დონეს. ინფლაციის აღნიშნული დინამიკა, ეს არის გლობალური ტენდენცია. ინფლაცია შემდგომ პერიოდში დაღმავალი ტრაექტორია უნდა მიიღოს. და ინფლაცია და ეს ტრაექტორია რეალურად გამოკვეთილია და ეს ტრაექტორია რეალურად 3%-თან ახლოს უნდა იყოს დაახლოებით მომავალი წლის ივნისში. იმის თქმა, რომ დღეს ყველაფერი კარგად გვაქვს და დავაგებულად გვაქვს იმ ინფლაციასთან მიმართებაში და იმ ასე ვთქვათ პროცენტულ თანაბარდობასთან, ნამდვილად არის ზნელები და ეს ზნელები არის დასავახი. ისიც ჩემთვის ახლა ზნელია მაგაზე საუბარი, რას მივიღებდი იმ კონკრეტულ შემთხვევაში და როგორ მოიქცეოდი, ხო? მე შეიძლება მეთქვა, რომ სარეზერვო მოთხოვნების აწევა ბევრად უფრო კარგ შეგეს მოგვიტან და მოკლევადიან პერსპექტივაში, ან გზელვადიანში. ჩვენთან იყო ეროვნული ბანკის პრეზიდენტი მოსული, რომელმაც თქვა, რომ ლარის კურსი, რომელიც აღელვებს ყველა საქართველოში, თქვა, რომ ჩემი საქმე არ არისო ლარის კურსი, ეროვნული ბანკის საქმე არ არისო ლარის კურსი. და თქვა, რომ ფინანსთა სამინისტროს საქმე არისო. მერე მოვიდა ფინანსთა სამინისტრო, ფინანსთა მინისტრი და იმანაც თქვა, რომ ჩემი საქმე არ არისო ლარის კურსი, არ ჩვენ არ გვეხებაო და მოკლედ ეროვნული ბანკის საქმეაო და იქნება თქვენ გვითხრათ, თქვენ რას ფიქრობთ? ეროვნული ბანკის მთავარი მანდატი არის ფასების სტაბილურობის უზრუნველყოფა. იმ კონტექსში, როდესაც ფასების სტაბილურობას საფრთხე ემუქრება გაცვლითი კურსის გაუფასურებიდან, რა თქმა უნდა, ეროვნული ბანკის ნებისმიერი პოლიტიკური გადაწყვეტილება, რომელიც ინფლაციის მოსათოკად არის გაკეთებული, რა თქმა უნდა, გაცვლითი კურსის სტაბილიზაციასაც გულისხმობს. ზოგადად ეროვნული ბანკის პოლიტიკა გაცვლითი კურსის მიმართ სწორედ რაც თქვენ ვწანეთ იმ მიმართულებით არის ორიენტირებული, ზედმეტი
მერყეობის შემცირება. 18 მილიარდი კოვიდამდე, რომელიც აიღო ხელისუფლებამ. ვალი, რა მიიღო საქართველოს მოქალაქეს? რეალურად სესხმინის რეფორმებში, სესხმინის საინვესტიციო პროექტებში. ასფალტი უჭამოთ, როგორ იყო ეს? ყველას ნოკლი გამონათქვამი. პენსიონერმა რა მიიღო ბიჭო? რა მოსახლეობას, ბუნებრივია ესე ვთქვათ, საინვესტიციო პროექტები, რეფორმები, ეს არის ქვეყნის კეთილდღეობისათვის ესე ვთქვათ გადადგმული ნაბიჯი. ეს ყველა რეფორმა არის ძალიან მნიშვნელოვანი რეფორმები, რომელიც იმავდროულად ესე ვთქვათ საბოლოო ჯამში უფრო მაღალ ეკონომიკურ ზრდაში უნდა ისახოს. 2017-19 წელს ძალიან მნიშვნელოვანი რეფორმები იყო. ძალიან მნიშვნელოვანი რეფორმები იყო, შემცირდა უმუშევრობა, შემცირდა სიღარიბე მნიშვნელოვნად, შემცირდა უთანაბრობა ქვეყანაში მნიშვნელოვნად. მოგწონს ეს ყველაფერი, კმაყოფილი უნდა ვიყოთ, რა თქმა უნდა არ უნდა ვიყოთ. მეტაპზე ვალის და იყო ძალიან საჭირო და მნიშვნელოვანი და ის, რომ საქართველომ შეძლო ვალის აღება სწორედ გამართული მონეტარული პოლიტიკის და გამართული ფისკალური პოლიტიკის, ზოგადად გამართული მაკროეკონომიკური გარემოს შედეგი იყო. პენსიონერს რატო ვაიძულებთ, რომ მაინც და მაინც ერთ კონკრეტულ ბანკში უნდა ჩაერიცხოს პენსია? და თქვენ, როგორც ეროვნული ბანკის საბჭოს უკვე მომავალში წევრი, ხო, თქვათ, ეს საკითხი თქვენი აზრით არის თუ არა პენსიონერის, როგორც მომხმარებლის, უფლების დარღვევა? Роман Айчиос თავისუფლად ნებისმიერი ბანკი. ტკივნეული თემა, არაერთი დისკუსია მიეძღვნა, როგორც ვიცი, აქტიურად მუშაობს ჯგუფი ამ მიმართულებით მნიშვნელოვანი შედეგების მიღწევისათვის. მნიშვნელოვანია ამ მიმართულებით რეფორმის გატარება, ცვლილებების გაკეთება. ამისთვის მუშაობს შესაბამისი, თქვენც მუშაობთ, შესაბამისი ჯგუფები მუშაობენ და ამ სისტემის შეცვლა საჭიროა. ჩვენ ხო კარგად ვიცით, რომ არის ვთქვათ ისეთი თემები, რომელიც საბანკო სისტემაში მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ბევრი რამე, უამრავი რამე არის გაკეთებული, ბევრად რაღაცებია კიდე დასახვეწი. აი, ჩემს პირად მაგალითს მოგიტყვებით, მაგალითად, როდესაც ვიღებდი ნასამართლებლობის ცნობას, პოსტ ტერმინალი ხო ყველა კარგად არის ცნობილი ყოველთვის, 26 ლარის მაგალითად გადავიხადე 37 ლარი. ჩვენც იყო შოკი. ის დიდი ნაბიჯები, რამც გასაკეთებელია, მე ალბათ ვურჩევდი და საბჭოს წევრად არჩევის შემთხვევაში ალბათ აუცილებლად გავსვლდი ხალხს იმ დიჯიტალიზაციას, იმ ტექნოლოგიებს და იმ განვითარებას, რომელიც აუცილებლად საჭირო იქნება. სერტიფიცირება ყველა სახის ალკოჰოლიანი სასმელისთვის სავალდებულო ხდება. ვაზისა და ღვინის შესახებ კანონში ცვლილებებს მხარი პირველი მოსმენით დაუჭირეს. სერტიფიცირება აქამდე მხოლოდ ექსპორტზე ვრცელდებოდა. ადგილობრივ ბაზარზე სერტიფიცირებას კი მხოლოდ დაცული ადგილწარმოშობის დასახელების ღვინო და დაცული ადგილწარმოშობის დასახელების სპირტიანი სასმელი ექვემდებარებოდა. პროექტით ასევე ღვინის ეროვნულ სააგენტოს ალკოჰოლიანი სასმელისა და სპირტზე ექსპერტიზის ჩატარებაში მონაწილეობის მიღების უფლება ექნება. ამერიკის შეერთებულ შტატებში ბოლო დროს COVID-19-ით დაღუპულთა 99.2% არავაქცინირებული პირები შეადგენენ. ამის შესახებ ამერიკის შეერთებულ შტატების ალერგიისა და ინფექციური დაავადებების ეროვნული ინსტიტუტის ხელმძღვანელმა ენტონი ფაუჩიმ NBC-სთან ინტერვიუში განაცხადა. მისი თქმით, ამ ფატალური შემთხვევების უმეტესობის თავიდან აცილება შესაძლებელი იყო ვაქცინაციის გზით. ჯეფ ბეზოსმა მსოფლიოს ყველაზე მდიდარმა ადამიანმა მის მიერვე დაფუძნებულ კომპანია ამაზონში აღმასრულებელი დირექტორის პოზიცია დატოვა. ინფორმაციას CNN-ი ავრცელებს. ჯეფ ბეზოსის თქმით, აღმასრულებელი დირექტორის პოზიციის დატოვების შემდეგ საშუალება ექნება მეტი ყურადღება დაუთმოს მის მფლობელობაში არსებულ სხვა კომპანიებს, მათ შორის Washington Post-ს, კოსმოსური ხომალდების კომპანიას და ქველმოქმედებას. ბეზოს კომპანიის CEO-ს პოზიციაზე ენდი ჯასი ჩაანაცვლებს, რომელიც აქამდე AWS-ის აღმასრულებელი დირექტორი იყო. ერიკ უილსონი ხეს ამუშავებს, რომლითაც ამერიკის ხელნაკეთ დროშას დაამზადებს. ერაყსა და ავღანეთში მსახურების შემდეგ ვეტერანი ამბობს, რომ ამერიკის დროშას მისთვის განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს. აქ ამერიკის შეერთებულ შტატებში ჩვენ გვაქვს რელიგიის თავისუფლება, სიტყვის თავისუფლება, შენ გვაქვს თავისუფლება გამოხატოს საკუთარი თავი, ვინ გინდა რომ იყო. სწორედ ასე ვხედავ ამერიკის დროშას. აქ ყველა ოსტატი ომის ვეტერანია. მე ამ დროშისთვის ვიბრძოლე.
ვეტერანების საამქრო თავდაპირველად მცირე ოჯახური პროექტი იყო. 2015 წელს მცირე ბიზნესი კომპანიად გადაიქცა, რომელიც წელიწადში სხვადასხვა ზომის 30,000-ზე მეტ ხის დროშას ყიდის. თითოეული მათგანი ვეტერანების ნამუშევარია და ზედ საკუთარი ხელმოწერაც დააქვთ. კომპანიის თანადამფუძნებელმა, არმიის ყოფილმა მედესანტემ და საჰაერო ძალების სპეციალური ოპერაციების პილოტმა დროშებზე შინ მუშაობა მას შემდეგ დაიწყო, რაც ავღანეთში მსახურებისას დაშავდა. აღმოვაჩინე, რომ ეს ერთგვარი თერაპია იყო. მასალაზე მუშაობა, ხატვა და რაღაც ლამაზი შექმნა, განსაკუთრებით როცა ჩვენი ქვეყნის სიმბოლოზე, ამერიკის დროშაზე მუშაობ. მოგვიანებით საჰაერო ძალების კიდევ ერთ ყოფილ მფრინავთან ერთად კომპანია დაიბადა. ფიქრობ, წარმატება თავდადება მოგვიტანა. ჩვენი საქმიანობა ვეტერანებს კარგ სამსახურს უწევს. დამფუძნებლები ამბობენ, რომ ქველმოქმედებით დაწყებული საქმიანობა მალე მოგებაზე გავიდა. აქამდე კომპანიამ ვეტერანებისა და სხვა საქველმოქმედო ორგანიზაციებისთვის 1,000,000 დოლარი შეაგროვა. ჩვენ ვეხმარებით საქველმოქმედო ორგანიზაციებს, რომლებიც პოსტტრავმულ სტრესს მკურნალობენ, ორგანიზაციებს, რომლებიც გმირულად დაღუპულთა ოჯახებს ეხმარებიან. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რადგან ხშირად ისინი ყველა საჭირო დახმარებას ვერ იღებენ. ამერიკის დროშის ტრადიციულ ფერებთან ერთად აქ შავ-თეთრ ფერებსაც ნახავთ. ეს მდუმარე დროშა, შავ-თეთრი ვერსია იმ ხალხის წვლილს უსვამს ხაზს, ვინც დროშასთან ერთად იბრძოდა.